Самокалако Мозраоба датове парламенти Кутаиши фракция ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ინიციატივას ეხმიანება. Мозраобаში მიესალმებიან კანონპროექტს, რომელიც Кутаისისთვის განსაკუთრებული სტატუსის მინიჭებას ითვალისწინებს. Нугзар Кохрейдзе ამბობს, რომ ინიციატივა ზუსტად პასუხობს მათი მოძრაობის მიზნებს და ეს არის კონკრეტული ნაბიჯი, რაც მათ იდეებთან სრულ თანხმედრაშია. Ფიქრობთ, რომ ეს პირდაპირ პასუხობს ჩვენი მოძრაობის მიზნებს, სწორედ ამიტომაც შეიქმნა ჩვენი მოძრაობა რამდენიმე წლის წინ და მიგვაჩნია, რომ ეს არის ძალიან კარგი ნაბიჯი, რომელიც პოლიტიკურმა ძალამ გადადგა. Მივესალმებით იმას, რომ ამას ხარი დაუჭიროს ყველა პოლიტიკურმა ძალებმა და განსაკუთრებით ხმამაღლა განაცხადონ ამ ხარდაჭერის შესახებ პარლამენტში არსებულმა პოლიტიკურმა ოპოზიციამ. მოგეხსენებათ, ქუთაის ჰქონდა აღნიშნული სტატუსი, საპარლამენტო სტატუსი ანიჭებდა განსაკუთრებულ როლს, ასე რომ ვთქვათ, ქუთაის და თავისთავად ცხადია, ამ როლმა, ამ სტატუსმა ბოლომდე ვერ იმუშავა, იმიტომ რომ არც თუ ისე დიდი ხანი ჰქონდა ქუთაის ეს სტატუსი. თუმცა ჩვენ ვფიქრობთ, რომ ის იმ ქალაქისთვის, სადაც პრაქტიკულად ბევრი რამე რაც წაღებულია, ბევრი რამე რაც უკვე ასე რომ ვთქვათ, ბივლის გვერდს, ხო? აი ეს სტატუსი იქნებოდა იმედის მომცემი. კანონპროექტი მოიცავს ქუთაისისთვის საპარლამენტო ქალაქის სტატუსის აღდგენას. მოძრაობის დატოვე პარლამენტი ქუთაისში ერთ-ერთი წევრი მაკა ხეცურიანი თვლის, რომ საპარლამენტო სტატუსის დაბრუნება ქუთაისისთვის მეტ ეკონომიკურ თავისუფლებას, მეტ ინვესტიციას და ახალ სამუშაო ადგილებს ნიშნავს. ქუთაისისთვის საპარლამენტო სტატუსი ნიშნავს მეტ ინვესტიციას, შესაბამისად ნიშნავს მეტ სამუშაო ადგილს, ნიშნავს განახლებულ განვითარებულ ინფრასტრუქტურას, ნიშნავს ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის მას, რომ ჩვენი ახალგაზრდებისათვის, ჩვენი შვილებისათვის იქნება საკუთარ ქალაქში რეალიზების შანსი. ჩვენ არ ვწყვეტ ბრძოლას, ჩვენ არ ვდუნდებით, ჩვენ ყოველთვის ნებისმიერი მსგავსი ინიციატივების გამოჩენისთანავე ჩვენ ჩვენს პოზიციას მყარად და მკაფიოდ დავაფიქსირებთ. Საპარლამენტო სტატუს ქუთაისისთვის, როგორც მრავალმხრივ შესაძლებლობას განიხილავს მოძრაობის დატოვე პარლამენტი ქუთაისში კიდევ ერთი წევრი. გვანცა თოთაძე ამბობს, რომ ისინი მზად არიან ითანამშრომლონ ყველა პოლიტიკურ ძალასთან, რომლებიც ქალაქთან მიმართებაში მათ მიზნებს გაიზიარებენ. ჩვენი მოძრაობა მიიჩნევს, რომ ეს ინიციატივა უკვე არის ქმედითი ნაბიჯი და აბსოლუტურად იზიარებს ჩვენი სამოქალაქო მოძრაობის მიზანს, რომ ქალაქს ჰქონდეს საპარლამენტო ქალაქის სტატუსი, რაც ეკონომიკურად გააძლიერებს და მეტ თავისუფლებას მისცემს, როგორც ქალაქს, ასევე რეგიონისთვის და ქვეყნისთვის იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. და ამ პროცესში, როგორც განვაცხადეთ ჩვენ წინასწარ, ვითანამშრომლებთ ყველა იმ ძალასთან, რომელიც ამ ჩვენ საერთო მიზანს უჭერს მხარს და ამ ჩვენ საერთო, ესე ვთქვათ, მიზნისკენ გადადგამს ქმედით ნაბიჯებს, მისთვის რომ ქალაქი უფრო მეტად გახდეს აქტიური, რეგიონი უფრო მეტად განვითარდეს, ქვეყანა ეკონომიკურად წინ წავიდეს, ამისთვის საჭირო არის ქუთაის კონდეს საპარლამენტო ქალაქის სტატუსი და სიამოვნებით ვითანამშრომლებთ აბსოლუტურად ყველა პოლიტიკურ ძალასთან, რომელიც ჩვენს მიზნებს გაიზიარებს. ფრაქცია ნაციონალურმა მოძრაობამ პარლამენტში კანონპროექტი უკვე დაარეგისტრირა.